სადაც განსაკუთრებული ძალისხმების მობილიზებას ვაპირებ, ეს არის განათლება, რაც ჩემი აზრით არის ყველაზე უფრო მთავარი პრიორიტეტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ახალი პროგრამების დაწყება, აკადემიის გაძლიერება, სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებით. მეორე, ეს არის ჯარისკაცი. ჯარისკაცი მისი უფლებებით, ინტერესებით, მისთვის ღირსეული პირობების შექმნა და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ამას დაჭირდება ძალიან დიდი, მათ შორის ძალიან დიდი ფინანსური რესურსი. და ბოლოს ბუნებრივია, ეს არის ჩვენი საერთაშორისო მიზნები და ამოცანები, ნატო არსებითი პაკეტი, რომელიც უელსის სამიტის დროს მივიღეთ.